საქართველოს პრეზიდენტი დღეს მოსახლეობას ეროვნული ბიბლიოთეკიდან მიმართავს. საპარლამენტო უმრავლესობამ პრეზიდენტის ანგარიშის მოსმენაზე უარი თქვა. ისინი სააკაშვილის პარლამენტში მხოლოდ საკონსტიტუციო ცვლილებებზე შეთანხმების შემდეგ ელოდებიან. ქვეყნის პირველი პირის მიმართვას მოსახლეობა ეროვნული ბიბლიოთეკიდან 18 საათზე მოისმენს. მიმართვის შემდეგ მიხეილ სააკაშვილი ჟურნალისტების შეკითხვებსაც უპასუხებს. პრეზიდენტი ეროვნულ ბიბლიოთეკაში ყველა იმ თემაზე ისაუბრებს, რითაც დეპუტატების წინაშე უნდა გამოსულიყო. უმრავლესობის გარეშე ქვეყნის პირველი პირის მიმართვას უმცირესობის წევრებიც მოისმენს. მიწვეულია ასევე დიპლომატიური კორპუსიც. ვინაიდან საპარლამენტო უმრავლესობა აღმოჩნდა იმენად შეშინებული და იმენად დაპანიკებული, რომ არ დაუთმო ტრიბუნა პრეზიდენტს, გამოსვლა მაინც შედგება, პრეზიდენტის საზოგადოებას მაინც მიმართავს, ეს მიმართვა შედგება ეროვნულ ბიბლიოთეკაში, აქ იქნება მოწვეული დიპლომატიური კორპუსიც, იქნება მოწვეული საზოგადოების წარმომადგენლებიც, პარლამენტის წევრები, საკრებულოს წევრები. მე ვფიქრობ, ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი გამოსვლა. ეროვნული ბიბლიოთეკა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კულტურული ცენტრი და ვფიქრობ, იქ არის მნიშვნელოვანი, რომ გამართულიყო ესა. რაც შეეხება, მე კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ უმრავლესობა გაურბის დებატებს მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებით. მათ უხერხულობას იქნის 4 შაბათს გამართული დებატები. და გუშინ დაინახეს, რომ უბრალოდ ის დებატები, რომელიც გაიმართა, მათ წააგეს პინწმინდად. არანაირ პრობლემას ამაში ვერ ხედავ. სააკაშვილს გუშინაც ჰქონდა დღესაც აქვს და ხვალაც აქვს, ნებისმიერ დღეს აქვს უფლება მიმართოს საზოგადოებას, საიდანაც მას მოუნდება. ხშირად უსმენთ ხოლმე მას ქვეყნის გარეთაც გამოსვლების პროცესში, ქვეყნის შიგნითაც, ისე რომ ეს ჩვეულებრივი მოვლენაა უბრალოდ. საქართველოს პარლამენტის ტრიბუნიდან ვერ შედგება ეს. სად ისაუბრებს სააკაშვილი რა ფორმატში დადგამს ის თავის მინიშოუს, ეს მისი გადასაწყვეტია, მაგრამ საქართველოს პარლამენტი ეს არ არის ორგანო, სადაც თეატრალიზებული წარმოდგენები უნდა იმართებოდეს, როგორც ეს ხდებოდა სააკაშვილის ვიზიტების დროს. საქართველოს პარლამენტი ეს არის ხალხის მიერ არჩეული ორგანო, რომელიც ხალხის ინტერესებს უნდა გამოხატავდეს. ჩვენ დაუბრუნდეთ პარლამენტს წარმოული ღირსება.